Sopal dizgiksiz ormolla bir samosa bir samuşabımın dinarofs. Tümcet resoplis mosahlabam sa protesto aksiye kamertede ahali sağzao infrastrukturis motzobis motxoni çeygriba. Adgilobruve bir atxade berum sopalşitle bir sindage burikse saremoto samuşabs. Agari komde barebada is ara ormolla bir samosa bas. Aramet kapital ruka getebe seçirops. Ama stanisin ya atxade berum sarıya bir itasyo samuşabis. Ara soradım dinarofs tamale misi xelakla şeketebe gaxtebe seçiro. Sopal dizgiz mos სახლობის ნაწილი აცხადებს რომ ბიუჯეტიდან თანხები არა მიზნობრივად იხარჯება და პრობლემაც ვერ გვარდება. ესენი ვინც არიან? მუშებს შეგანაც თქვი რა, ბოდიშს მოუხდი, უნდა ადგნენ და წავიდნენ. არ უნდა გაგრძელდეს ეს საქმე. თორე მაი დაბლაც და ის გადაიღე. რა არის ეს? ეს რომელი შენებელი გზისაი ამას გააკეთეს. არასორად კეთდება სულ. აქ ამ გზაზე ვლაპარაკობთ მე. Arasorat ketdeb. Mayz da mayz akhal gzis gaketebaze ar aris sakme. Gaushi sheketeba iqos, magram iqos sheketebuli normalurat da qoqtat. Infrastruktura, sagzao infrastruktura sopelditsi ari mouzesregebeli. Gza ari gapchebuli imdonezo ro sheketebas agar ekvemdebarebes da. Movidden ekhla da sheketebas apireben. Da chven va protestebt imas ro sheketeba agar akveli sam imas. Rasats aketeba gaaketon kapitalurat. Tu ara ar gvinda esats. იყოს ესე იყოს დაამატონ ეს ფული იმას და ეხლა გვეუბნებიან რომ მერმის გავაკეთებთ კაპიტალურადო. ამ ხარჯს რაღაც ეწევენ, ისე დაგრეული ეს გზა და ეს ხარჯი რაღაც იწევა. არამიზნობრივი ხარჯვა ბიუჯეტიცა და ის აქედან შეინახონ ეს ფული და გააკეთონ წესებად, ან გააკეთონ 1 კილომეტრი კარგად გააკეთონ. ახალი გზის დაგება გვინდა. თუ არ არის მთლიანი საშუალება გააკეთონ 9 კილომეტრი, 1 კილომეტრი და გააკეთონ წესებად. ვითომ კეთდება, მე არაფერი არ აკეთებ, უფრო ფუჭდება და მოდი ჯობია რომ თავი დაანება, ან თუ აკეთებინ და მეორად გააკეთონ. ეს არის სხვა რაღაცა. ახალი გზის დაგებას. კი ბატონო, აუცილებლად. იმიტომ რომ ამის რემონტი უკვე შეუძლებელია რა. მე მგონი რომ კარგად ეცეს ყველაფერი და. ვითხოვთ რომ გზა გაგვიკეთონ სოფელს. სხვა რაღაცა არ გვინდა რა. ამ ეტაპზე ახლა რა სახდება აქ? აქედან გამომდინარე ვითხოვთ რომ გააკეთდეს გზა. Ну მომავალი წლიდან ახლა როგ პირდებიან ახლა ამ ტყუილები დავიღალეთ უკვე რა. ანუ შარშან გაკეთდა მეზობელი სოფელში. აქ იარის ტრაილერ ტექნიკა გადაადგილდებოდა და თუ რაღაცა იყო ისიც დაზიანდა უარესად. გაზაფხულზე უნდა დაწყებულიყო ახალი გზის გაკეთება და ეხლა გაკეთებენ და ახალი გზა კი არა უფრო ფიჭები. როდესაც გზა იყო რაღაც მახსოვს მე და ყველა სოფლებში გაკეთდა ყველაფერი და ჩვენ სოფლებში არაფერი საერთოდ. რა ვიცი ამ პატრონი არ აქვს ან ის არ აქვს რა ჩვენ სოფლებში რაც. ხალხი მაიგულთენ არის ამდენად. უდამ წეიჭად მოდიან ლაჩკებს ადებენ. იქ ლატკა დაადებენ იქ ინგრევა ისე რა გამო რიცხოთ ახონ და ხანენ დაიწყონ დაგებას რომ მეტი არაფერი ხახის მოთხოვნა ეგ არის დიცში რამდენიმე მცხოვრები ამბობს რომ სოფელში ასევე პრობლემას წარმოადგენს წყალი რომელიც სასმელად მავნე და გამოუსადეგარია სასმელი წყალი ძალიან ნაკლები არის სარწყავი წყალი კიდე ხანდახან მატორებით ქაჩავენ და მოდის სასმელი წყალი არის მაგალითად აი ზემოუბანში უარგისი ჩამოდის ხავსიანი ჭიანი. აქციის მონაწილეებთან შესახვედრად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ. სივრცითი მოწყობის და ეკონომიკური განვითარების უფროსის მოადგილე ტარილ მაისურაძე აცხადებს, რომ ადგილობრივების მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად ახალი პროექტი უნდა მომზადდეს, რაც მომავალი წლისთვის გახდება შესაძლებელი. რაც შეეხება სასმელი წყლის პრობლემას, რასაც ადგილობრივები საუბრობენ, მაისურაძე ამბობს, რომ სოფლებში სასმელი წყალი ყოველკვირეულად ლაბორატორიულ შემოწმებას გადის და არ შეიძლება დიდ სასმელად გამოუსადეგარი წყალი მიეწოდებოდეს. მუნდათ მოსახლეობაც ითხოვდნენ, როგორც სხვა სოფლებში გაკეთდა გზები ანალოგიურ და ეგეს მთლიანი გზის რეაბილიტაცია მოხდეს. ეს არის საგზაო დეპარტამენტის გზა, მერია შეუძლია შუამდგომლობა გაუწიოთ, მოემზადოთ, მოეხმართ აბსოლუტურად პროექტის მომზადება ექნება, რაც არ უნდა იყოს, რა ფიში მოსულოთ, დახმარება გაუწიოთ და წელს მამის პროექტი მომზადება, მომოწეს მოხდება გზების მთლიანი დაგება, მთლიანი რეაბილიტაცია გზისა, წყალი აქვთ. სობეს მიეწოდება სასმელი წყალი და სარწყავი წყლები საგერ გადაიღეთ მიდის სარწყავი წყალს მიეწოდება სობეს სასმელი წყალზე და სარწყავი წყალი აქვს სობესაც ხლა სასმელად გამოსადეგი არ იყოს და მოსახლეობაში ამ წყალს მოწე როგორ არის გამოსადეგი ეს წყალი არის ლაბორატორიებში ისინჯება და ჩვენ აბრათ ყოველ კვირაულად ხდება სოფლებში წყლების შემოწმება ყველა ჭაბურღილიდან აბსოლუტურად ხლა ეს მერის ბიუჯეტში არ შედის ეს არის დეპარტამენტის უყურებს ამ გზას არა ერედვის სასახლეობამდე ეს ცენ დეპარტამენტისა და მერიის ბიუჯეტზე არის ეს ის გააკეთა მერიამ და კი შეპირდნენ მოსახლეობას რომ გავაკეთებთო მაგრამ
ეხლა დროებით რავი როგორც მე გავიგე დროებით აკეთებენ იმას და ახალწლიდანო შეპირდნენ რომ ჩავსვათო ბიუჯეტშიო და გავაკეთებთ. სამუშაოები გაგრძელდება, არ გაგრძელდება, ხალხი იძახის რომ შეჩერდესო, მაგრამ შეჩერდეს რა უფრო გაფუჭდება და რაც არის გაფუჭებული ეს დიდი გაფუჭებული ის მაინც გაკეთდეს და მერმისუსა თუ გააკეთებენ ხო უკეთესია თლიანი ასფალტის საფარი გამოიცვალოს. ინფორმაციისთვის გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფელ დიცში ცენტრალურ გზაზე ახლა ორმოულების სამუშაოები მიმდინარეობს. ადგილობრივები კი გზის კაპიტალურ რემონტს ითხოვენ.